გამარჯობა, მე ვარ ანარა და ეს ვიდეო შეეხება როგორ ვაფსებ მე დღეულს და როგორ შეგიძლიათ თქვენს დღეულს შევსება. რამდენი წლის ხარ ხოცებ? 23 წელი. აბა რა, დღეულს შევსება 2 წელს ხა? რა ვიფიქრებ საინტერესო იქნებოდა. არა. არავის აინტერესებს, შე რა გაინტერესებს. ოკეი, ვიღებ ვიდეოს. და ამას ძალიან კარგი სიზამ. ბაი, გო, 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 გო. ბაი. გამარჯობა, როგორც უკვე მიხვდით, ეს ვიდეო იქნება როგორ ვავსებ მე დღიურს და ჩაგაწვდით რამდენიმე იდეას, როგორ შეგიძლიათ თქვენს დღიურის შევსება. თუმცა გულწრფელად რომ თქვა, მე არ ვავსებ ხოლმე ბლოკნოტებს. წერა არ არის ჩემი ჰობი, ჩემი ჰობი არის ხატვა და იმის გამო რომ აქ არ მაქვს ეს სახატავი დღიურები, ამიტომ გადავწყვიტე მეცადა და დამეწერა. ხან ძალიან პოპულარულია ასეთი დღიურებიც და დღიურების შევსების ვიდეოებიც ინტერნეტში და გადავწყვიტე მეცადა, რატომაც არა. როგორც იცით, მაქვს Instagram ბლოგი, სადაც ვაზიარებ ჩემს სამგზაურო ფოტოებს, ჩევებს, ხრიკებს და ასე შემდეგ, სადაც ასევე ამ ეტაპზე ვაზიარებ ჩემს სახლში გადაღებულ ორიგინალურ ფოტოებს. შეგიძლიათ მომწეროთ Instagram-ზე თუ რამე კონკრეტული ვიდეოს იდეა გექნებათ. ამ ვიდეოში მინდოდა ყველაფერი ჩემი დამზადებული ყოფილიყო, ამიტომ გაჩვენებთ როგორ გააკეთოთ თქვენივე სტიკერები. ზოგადად ასეთი სტილის დღიურებში ბევრ სხვადასხვა დეკორაციას იყენებენ, მაგალითად მარკებს, ჩანახატებს, ფოტოებს, სტიკერებს და ასე შემდეგ, რაც ამ ეტაპზე ძალიან რთული საშუალებაა. სტიკერის დასამზადებლად პირველ რიგში აკეთებთ მარტივ მონახაზს, შემდეგ ამოქებთ ტუშითან მარკერით, აფერადებთ და გამოჭრით. მე პირადად ძალიან მომწონს, როდესაც კიდეებში უტოვებ ხოლმე თეთრ სივრცეს, რადგანაც უფრო საყვარელი გამოდის. ნახატების გარდა მინდოდა თქვენთვის პრაქტიკული იდეებიც ჩამეწოდებინა. ერთ-ერთი კი კვების რეჟიმის აღრიცხვა. აღრიცხეთ თქვენი ყოველდღიური რაციონი, რა მიერთვით საუზმეთ სადილა და ასე შემდეგ. აკონტროლოთ კალორიები, მიღებული ცილები, ვიტამინები და ნახშირწყლები. როდესაც იწერ მთელი დღის რაციონს, უფრო დიდ პასუხისმგებლობას გრძნობ და უფრო ყურადღებით ეპყრობი. მე პირადად ეს პროგრამა მაქვს ტელეფონში, რომელიც თავად თვლის ყოველი კვების შემდეგ რამდენი ცილა, ცხიმი და ნახშირწყალი მივიღე, თუმცა დღეურში შემოქმედებითად ჩახატვის შემდეგ უფრო მეტად გავერთე. ამ ნახატში აშკარად ბევრი ტკბილეული მომივიდა. ბავშვობაში, როგორც ყველას, მეც შემიძლია მეგობრობის დღიური, თუმცა მე თვითონ არ მქონდა, ან მქონდა და ბოლომდე არ შევავსე, იმიტომ რომ დიდი ჩემი სტილი არ იყო ეს ყველაფერი, მაგრამ მაქვს აი ეს ბლოკნოტი, რომელიც დაალაგებისას აღმოაჩინე და მინდა წაგიკითხოთ თქვენს რაღაც რაღაცები ამ ბლოკნოტიდან, იმიტომ რომ საინტერესოა, როცა იზრდები და გადახედა როგორი იყავი 10-15 წლის წინ. დავიწყოთ. დამწყვიალო პასტებით წერდა ლოფერადი ფლომასტერები. დილით სტადიონზე ვივარჯიშე. ორი კრუგი დავარტყი, ცოტა სწავივარჯიშე. მე რა ბევრი ტკბილეული ვჭამე და ნა რომ გასუქდები, მაგრამ თავს ვერ ვიკავე ხოლმე. ანუ 12 თუ 14 წელი გავიდა მაგის მერე, რაც ეს დაწერე ზუსტად იგივე პრობლემა მოკი ხოთ. ოღონდ ხა არ ვარჯიშებ. უბრალოდ ტკბილეულს ვჭამ. ამ ყველაფერს ალბათ იმიტომ წერ რომ როცა გავიზრდები, ბავშვობა გავიხსენო. რა კარგია, თვით შეფასება რომ აქვს. ვიცი რომ დებილობებს წერ, მაგრამ არა უშავს დიდი რომ გავიზრდები, ბავშვობას გავიხსენო და გამიღიმება. ყოჩაღანენ. კარგი ხარ. შემდეგი გვერდი ჩემს დღეურში მინდოდა ძალიან ლამაზი და პოზიტიური ყოფილიყო, ამიტომ გადავწყვიტე იმ ფერით შემოსო, რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს. ზოგადად ყვავილობის დაკრეფა არ მიყვარს, მაგრამ ბაღი ბალახებისგან უნდა გამეწმინდა, ამიტომ წამოვაყოლე, ოდნავ დაოპრესე და დღეურში ჩავაკარი. ვიფიქრე რომ მასე გაზაფხულის კარგ მომგონებებსაც შევინახავდე. სივრცის უფრო საინტერესო შესავსებად ყვავილებს ირგული პატარა ილუსტრაციები გავუკეთე ტუშით და შემდეგ უკვე შემდეგი ყვითელი ნივთის ხატვა დავიწყე. რა შეეხება ფერებს, არ მინდოდა მხოლოდ ყვითელი გამომეყენებინა, რადგანაც უფრო მოსაწყენი იქნებოდა, ამიტომ სტაფილოსფერი გამოიყენე ჩრდილებისთვის და სხვადასხვა ყვითლის ტონი, ასევე ძალიან ცოტათი მწვანეც. სახში ვიპოვე პატარა ფუტკრის ჩანახატი და ძალიან გამეხარდა, ამიტომ გამოვჭერით და ჩავაკარით დღეურში. პატივიცეთ ჩვენს პატარა მეგობრებს, თან თაფლი ძალიან მიყვარს. ერთი პატარა ფუტკარი ჩემითაც ჩავხატე. და რა თქმა უნდა, ჩემს დღეურში ყვითელი ფერის გვერდი ისე ვერ დარჩებოდა, რომ Coldplay-ის სიმღერა არ მეხსენებინა. საბოლოო ჯამში ისე მომწონს ეს გვერდი, რომ Instagram-ზე ცალკე პოსტს მიუძღვნი და შეგიძლიათ რომ იქნახოთ უკეთესად. და საერთოდაც იქნებ ვიფიქრო ამ ვიდეოს მეორე ნაწილის გაკეთებაზეც მომავალში თუ მოგეწონებათ.
ესეც საბოლოო შედეგი. იმედია მოგწონთ. ერთ-ერთი იდეა დღეურის შესავსება თქვენი დღის დაგეგმვა. ან უბრალოდ აღწერა თუ როგორ გაატარეთ დღე. მე გადავწყვიტე რომ ჩემი თავი დამეხატა ძალიან მარტივად და გადმომეცა თუ რას ვაკეთებდი დღის განმავლობაში. ჩემი აზრით, ძალიან საყვარლობა იქნება თუ თქვენს თავს დახატავთ თავის მახასიათებლებით. მაგალითად, ჩემს თავს უმეტესწილად ვხატავ ხოლმე სქელი წარმოებით, ჭორფლებით, მოკლეთმით და ასე შემდეგ. იმის მიუხედავად, რომ ზოგადად დღეური შევსება ბავშვობას გვახსენებს, ჩემი აზრით მთლად ასე არ არის. არაერთი ინფორმაცია მოვიძიე და ბევრი წერდა, რომ ჩანაწერების კეთება მათ მოტივაციასა და სტრესის შემცირებაზე საკმაოდ დადებითად იმოქმედა. ჩემს თავზე გამოცდის შემდეგ გულწრფელად რომ თქო უფრო პროდუქტიული არ გამხდარ ვარ, მაგრამ კეთების პროცესი ძალიან მომშვიდებდა და დროთა განმავლობაში უფრო და უფრო კრეატიულ ჩანახატებს ვქმნიდი. როგორც ხედავთ, საერთოდ არაა საჭირო, რომ რაიმე განსაკუთრებული დღე აღწეროთ, ჩემი ერთ-ერთი ჩვეულებრივი დღე აღწერე, მაგრამ მაინც ყოველი გამოვიდა საბოლოო ჯამში ჩვეულებრივობის მიუხედავადაც კი. ბევრი ასეთი დღეურის ნახვის შემდეგ პინტერესტზე მივხვდი, რომ საჭირო იყო სხვადასხვა ფურცლის და ტექსტურის გამოყენება. ზუსტად ამიტომ გამოვიყენე თეთრი ჩვეულებრივი ფურცელი და ყავისფერი გადამუშავებული ქაღალდი, რომ სხვადასხვა ტექსტურა შემექმნა. საბოლოო ჯამში ისე მომიწონა შედეგი, რომ ვერ მოვითმინე და უკვე დავდე კიდევაც ინსტაგრამზე. ჩემი შემდეგი გვერდი გადავწყვიტე დამეთმო ბედნიერი მომენტების შეგროვებისთვის. მით უმეტეს ახლა, როცა ვფიქრობ, რომ დიდი არაფერი ხდება ჩვენს ცხოვრებაში, შეიძლება ელემენტარული რამ მოხდეს, რაც გვახარებს. ამიტომ ასეთ მომენტებსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება და დავაფასოთ. მე მაგალითად რამდენიმე დღის წინ ვუყურე ვიდეოს, რომელმაც ძალიან შთამაგონა, ამიტომ ამოვიტერე ვიდეოს სახელი და ჩავაგდე ამ კონვერტში, რადგან რაღაცა პერიოდის შემდეგ ისევ გავიხსენო. კარგი მომენტების შენახვის იდეა კი ის არის, რომ როდესაც ცუდ ხასიათზე იქნებით, თუნდაც ერთი კვირის შემდეგ, ერთი თვის შემდეგ, გახსნათ კონვერტი და გაიხსენოთ რამდენი კარგი რამ მომხდარა თქვენს ირგვლივაც, თუნდაც ერთი შეხედვით არ დაგიფასებით, მაგრამ მოუხდენია შთაბეჭდილება თქვენს განწყობაზე. მე კონვერტი გავაფორმე ჩემებურად და შედეგად ეს მივიღე. შემდეგი იდეა არის კვირის დანახარჯების აღრიცხვა. და ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ამის კეთება ყოველდღიურად, რადგანაც ხშირად ისეთ ნივთებს ყიდულობთ, რაც საერთოდ არ გჭირდება. ასეთი ჩანაწერების წარმოება დაგეხმარებათ, რომ ისწავლოთ საკუთარ და სხვისი შრომის დაფასება. მე ეს ყველაფერი ვისწავლე ნიდერლანდებში სწავლისას, როდესაც საჭირო იყო პრიორიტეტების დალაგება. მაგრამ რაც თბილისში ჩამოვედი, მის მენე ცოტა აბურია და ვყიდულობ ხოლმე ისეთ ნივთებსაც, რაც საერთოდ არ მჭირდება. განსაკუთრებით ეს ეხება სნეკებს, ტკბილეულს და ასე შემდეგ, რაც ნამდვილად არ არის სასარგებლო ჩემი ორგანიზმისთვის, მაგრამ და ესეც შედეგი. ამ ვიდეოს ბოლო იდეა კი წასაკითხი კინემისიის გაკეთებაა, ან თუნდაც სანახავე ფილმების. მე პირადად ხშირად არ ვიცი რას უყურო, ან წავიკითხო და 1 საათი ვეძებ რამე საინტერესოს. საბოლოო ჯამში ვკარგავ ინტერესს, მე ხარჯება უამრავი დრო და აღარც წიგნის კითხვა მინდა, აღარც ფილმის ყურება. როგორც ხედავთ, ძალიან მარტივად მოუხაზე წიგნების ფორმა და გავაფორმე სხვადასხვა სცენარით, იმიტომ რომ ერთი და იგივე ფერები არ გამომეყენებინა წიგნებზე. მეყვარს, როდესაც ნახატში მწვანე ფერიც ჭარბობს. სხვათა შორის, ვისარგებლობ შემთხვევით და კითხავთ ბარემ, რამე კარგი ფილმი თუ იცით, მირჩიეთ და წიგნი და კარანტინს ცოტა შინაარსიანად გავიყვან, იმიტომ რომ ფილმებს აღარ უყურებ უკვე დიდი ხანია იმ პრობლემის გამო, რაც უკვე თქვი. ამ ეტაპზე ორი წიგნის კითხვა მინდა. ერთი, რომელიც დაწყებული მაქვს და არ დამთავრები, არის ფექა დამაშულის ამ რომანში ყველა კვდება და ერთი ჰარუკი მურაკამის წიგნია, რომელიც რატომღაც ჯერჯერობით არ წამიკითხავს. თუ მირჩევს წიგნებს, ამ ჩემს გვერდს უფრო გავამრავალ ფერობნებ. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, რომ უყურეთ ამ ვიდეოს. თუ მოგეწონათ, აუცილებლად დამილაიქეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომობდებ და ძალიან დიდი მოტივაცია ახლავს თქვენი ლაიქით, კომენტარით და ნახვას და ასე შემდეგ. ძალიან ვაფასებ იმას, რომ გამოიწერეთ ჩემი არხი, იმის მიუხედავად, რომ სამი ვიდეო მაქვს უკვე 400 გამოწერი, მყავს ძალიან ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და მომავალ შეხვედრამდე.
Thank you.